საკვირაო წირვა და ქადაგება სამებაში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა აბიტურიენტები დალოცა და სპეციალურად მათთვის იქადაგა. უწმინდესის თქმით, როდესაც ადამიანი მორწმუნეა ლოცულობს, აღსარება საბარებს და ეზიარება უფალი მას გონებას უხსნის და ადამიანის სწორგზას ირჩევს. უწმინდესმა ქადაგებისას საკუთარი ცხოვრების გზაც გაიხსენა. ილია მეორემ ახალგაზრდებს მოუწოდა, რომ წარუმატებლობის ჟამს სასოწარკვეთაში არ ჩავარდნენ. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ასევე სკოლებში ანალიტიკური აზროვნების კურსის შემოღების ინიციატივითაც გამოვიდა, როგორც ილია მეორემ სამების საკათედრო ტაძარში საკვირაო ქადაგებისას განაცხადა. ანალიტიკური აზროვნების კურსი პირველი კლასიდან მე-12 კლასის ჩათვლით უნდა ისწავლებოდეს. ქადაგების დასასრულს უწმინდესმა სეხნიაშვილების, გელაძეების, თანდელიშვილებისა და ხარზიანების გვარი დალოცა. თავარი ის არის, რომ ადამიანმა უნდა აირჩიოს სწორი გზა. უფალი ჩვენი იესო ქრისტე ბრძანებს, მე ვარ გზა, ჭეშმარიტება და სიცოცხლე. აი, როცა ადამიანი მორწმუნეა, როცა ადამიანი ლოცულობს, როცა ადამიანი აღსარებას ამბობს და ზიარებას ღებულობს, უფალი უხსნის მას გონებას. მე მინდა უთხრა ჩვენს ახალგაზრდებს, რომ კიდეც რო არ მოეწყო თქვენა, არ უნდა გაგიწყდეთ გული. ეს ტრაგედია არ არის.